pedo. Traigo, bello, traigo, traigo, bello, traigo, traigo, bello. ¡Ah, qué diez, amigo! Ramkeni, jo, Ramkeni, mitkhan, jo, Ramkeni, Ramkeni, mitkhan. Ijo, raso, Ramkeni, sheni geti madli maisri, geunebi, am tskhorebashi ara magrama. Aim tskhorebashi igro chakhval ra, nagadat samotkheshi moqde, ijo. Kachadi mikho ra. O, ditsode. Mag ikmai gogias ara gadaeqaro, ikha tavpir da gamtsoi boromde. Kachadi mikho ra. Arvijande, ijo, me magas arvra. Arvra, ijo, me magatsi, ijo. Ras arizamdi, ekhra uardze, khar ver gavigi, ha? იწულებს სიდედრსა გუშინ კარგა შამაახტი ბუღასავი და აჭყეტამდი თვალებსა გამიმახე საცოდავი ეგა როგო ეკნუტივით იყურებოდა აი შემაიმურე აი დედაუტინე გავაკეთო ახლა საწავიდე თუ თედოია სადაა თედოია სადაა ბოჭო მაგი მინდოდა მეთქვა იო ეგ წავიდა თედო მაჩი ბიურო ქალი უნდა მოიყვანოს ჩვენ თანასოფელელია კონკრეტ ეგ მომაღდელი მოა დიაკვანი მოა და დაქცენ ჯორს ახლა მე ოჯახ შენო ეს ეგ არ ცხვინიო კაცო რა გასტამწე ბიჭო რა დამდადო ეს ჯორი დაწერილი მაქვს ბიჭო და ოთხი შვილი ხავს გიდო დააჯე ბიჭო აუ ბიჭო აგანი ჯორს აკრით და ახალს დაქცეთ როგორ წესი და რიგია მარა გეგონა პირდაპირივით რომ მუშაობდი გუშინე ისე მაიბურულია ეთერი დაიდა სადაა ბიჭო რა ბიჭო ხოდო თალებში მაგას მე ეხლა უყრი ეხლა გახდა დეიდა ა როგო გამართე წელში ო ხერო უჩემი მომივიდა ეს ბიჭო რა გავაკეთო ახლა რა რა უნდა გავაკეთო არ ვიცი რა ეშინება მაგას თერმა სოფელმა რო იცოდე სიდედრემი გადამალა ვიღაცა ბუღა ჩამოვორძანებულაო იმერეთიდანაო გაიგე და არი ერთ ამბავშიო გაიგე აჰა იძახე რა ოქადაა ისე მსხვენი ახლა გარეთ ვერ გავალ მე ვერ გახრო ვერ გახო მაგრამ აქვენო დავლიო ჩინა და პახვილიაზე გამოიყვანო მაის ნერვების ამბავია ერთი მეური ეგა. არ მინდა ბიჭო ღვინო არ მინდა დამალებე თავი. რა ვიცოდეთ ბიჭო ჭურებში თქვენ რაღაც ბომბებს დაასხამდე და არ მინდა დამალებე თავი რა. გეუნები დაკი დაწყდა და ეხლა ნერვიულობა და ცეკვა თამაში არ უშვებს მაგასა კაცო. ამოდენა კაცი ხარ ახალი ტვირთებ შენი ერი ქალია. ერთი ეგარი რო პროტეზის ფულის დახარჯვა მოგიწევს ერთი კვილი აქვს ეგე გაგიხსნის ხოლმე ლუცა იმითი და იქნები ბედნიურათა ჩამოასხა ეგლა მაიცა ეგი არა ამოდი რა ვიცი ეგაცო აკვე თუ დავითვე რა იქნება ვა პაპი როგორ საქმე ერა მოხდა გუში კაცო აა გაყურებინე შენც ა აი დედაუტირა იყო ყმული და გუნესა აი დედაუტირა საწყალი გოგია ამობრუნდებოდა საფალავში გახსო სადენობით ხარი მაინდა ვიდეო კასტა მაინდა ეგებს უყუროთო ხო გაყურებინე გუშინა ამობრუნდა გოგია საფალავში შენ არაფერი აუთავა ის გულმა არ დაატყაი. დიდი ამები იყო გუში, დიდი. აი მე როგორ დაწყარებული თვალები მიყურებდა. აი დედაუტინა აგე. გადავყევი სექსა რა. გავარ გავარ გავხედავ პაპი გაიგე შენ და ეს თუ მარი მახველიაზია კაცო. შენ არ მაიწყინო. ხოია ბიჭო. ვაუკსა. ხო, ახო, გამოდივართ, მოდივართ, ახო. არა, გამოდივართ კი არა, უბრალოდ ვერ მოდივართ. რა ვქნა ბიჭო, დილით რომ დაყופיლიყავ 9 საათზე, მაგანა იმაზე, საზღვარზე ბუდელი გმართ არა, ეგა ბიჭო. მე კედლის საათს გავხედე, ხო, კედლის საათი როა, ჩვენ გავხედე იმას და ის კედლის საათი გაჩერებული იყო. მე მანქანაზე მეთქი, მანქანის წამოსხდა და მანქანაც გაბუჭებული იყო, ბიჭო და სასაულს გეტყვი, ხარ დამიჯერებ, სასაულს გეტყვი. სოფელში თურმე შემოსასვლელში ჩავარდა გზა. რა ვქნა, დამია? რა ვქნა? მითხარი, რა ვქნა? ბუნების ძალას დახმერთან უნდა რომ მოსულიყავი მაგამდე და რა მეკრა, მითხარი. აი ბიჭო, ახლა შენ წესიერათი ლაპარაკე. ბახო, მართლა გეუნები რა. წესიერათი ლაპარაკე, ახლა მართლა მე შეიძლება აპირისტი ვარ, მაგრამ უპატრონო დამოწყვეტილი კი არა ვარ. შენი არ დაი ბიჭო, იმაში მაგ რა ქვია, ტრეილერში მაგ დაწურთული, ძმოიქენ შენახული მაგ კარგად. მე სამდავიყო ბიჭო მე ციოდა ბიჭო განეთ და ჩემი ძმა კაცი სიძეს და შემევედი დაკანა
შემოგვიფარა ამ კაცმა, კაი კაცი არის, კაი ოჯახი არის და შემოგვიფარა, მაგანა რა ხარ ახლა? აუ ბიჭო, სამახვალ, ახალი ვერ მოგიყვანა, შენ მომას მისავალ ახლა. კარგად გამიგე, ვერ მოგიყვანა, ხან სიცხვილია ბიჭო. მწყვენია ბიჭო, კარგად გამიგე რა. არა, რა მომწყვენია, შენი სიცხვილია და ირანელების სიცხვილია, კაცო და გუშინდელი ხამის სიცხვილია კიდო. აუ ნუ მომაყოლებ ახლა მაგას თავიდან მომლოდე, გეხვეწები რა. აი ჩაბიჯუ, ვიღაცა ჩემთან მოსვლა უნდა და დამალაპარაკი ერთი. გაჩერდი. აი ტაბიგო. გაჩერდი. ალო. ო, მიხوار. დაი ჩაკაცო, ხეებს მეუნები კაცო. მე მაგათი ლაპარაკი საერთოდ არ ვიცი, გინაცოლი. ჩემთან გეპატიჟნებით კი ყველასა, ხო? აი რა ფერი არ მაკლია, ყველია, პურია, ყველაფერი, გინაცოლი, აი. როი წვიან, როი წვიან. საკორჭინო სუფრაა, მეფე პატარძალი გვაკლია. თუცა ყვაო ახა მეორე მოგიყვევი ხო? ნახე შენა რო შემოხვალ საკობოი გასაყართანა, იკითხე თითი როკაშვილი მიხო, ხა? ფუ. ჰე. გაიტიშა ბიჭო, როგორი ხალხი გამაცანი შენა, რაღაცეათა ლაპარაკობდა ეს. ბიჭო, ეგი რაკელი ბიჭო, მიხოია რაკელი, ეგი ბიჭო, რაკელი ბიჭო, ეგი. რაკელიო? მომკლავენ ბიჭო, მაგერი და თეთოისას მომკლავენ ბიჭო, კიდე. მე მე რა ეხლა, ერთი აფერისტით ნაკლები და ერთი ცოლიძვით ნაკლები იქნება, რა უჭირს მე, რა მოხდა? თეთოია დადახტება ახლა, ახანე გაგიჟდება ხო? ირანელები ბიჭო, კიდე ირანელებთან გამფუშა, საქმე ჩათვალე, უკვე შე ლამპარაკობდა. აა მართიესა. შენ არ აღწ ირანელები ჩემი ძმები არიანო? ბიჭო, ჩემი ძმები არიან, აბა რა არის საძმოა ჩემი, მარა ეგი დამყავს, იმიტომ რომ იგანა მქონდეს იგი, რა ქვია, თარჯიმანის ამბავი, ეგ ეგ. და ვიდი, ვიდი, ჭიქაი მოკიდე ხელში აფერისტო მაიმუნო შენა, ვიდი. თქვენს кай აფერისტები ხართ, ის არის შოთ, თქვენ კახალები ხო იცი? ერთ რათადა სუჯახით იმას რომ დაგუსეთყვა ვენახი, დაგუსეთყვა ვენახიო და აბა ხოსოგალი და რაკეთა დაგვინოს? ჯუ რა ძალა ხა ეგე ჯერ არ მოგიყვანია ცოლათა ეთერა და უკვე ჭკუიდან ახარ გადასული შენ. ამდენი კაცი გაჭედი. მიდი დახკარი, ღვეთო უფალო გადმოგხედი. მე თო შენ დაქნა ახლა თხამი არ ვიცი. ჰე, მიხო, მიდი ბეგვე. ბეგვე რაღაი, რო გადახკა, მიდი გავიმარჯვე ეთერ კიდე რა, გავიყოთ მაგრამ ვიყოთ. კარგად ვიყოთ, კარგად ვიყოთ. უჰ, აი ესა. ბუჯო. ო. მე შემდეთოიასთან ვარ მართალი. გავიგე კაცო. ვინც უნდა ახლა მე ვიდეს და მე ლაბარაკოს, მე ბეხებზე მკიდია, იმიტომ რომ 100%-იანი ვარ მე. გავიგე. მოგე, მოიდა. თეთოია რამ გაფიქრებია ბიჭო, მაგი. მაგი რამ გაფიქრებია ბიჭო. შენს მომას მისავალ, მე მაკაცი ვარ. არაფერი არ მოხდარა თქო, გეუბნები ბიჭო. ქართული გენო ხო გაქვს ბიჭო, ნანახი. გუდი მომას ასიძო. მაგარი ბილვია ეგა. ხო და მაგას გეუბნები. ვარდენა რომ მიუწობა ბიჭიკოს დედას, მაგი არ გახსოვს ბიჭო. მე თუ არ წერ პატევს ქართული გენოს მაინცეს ბიჭო, პატევი რა იყო ბიჭო? მომკალი ბიჭო, არ მოხდარა არაფერი თქო, გეუბნები. მე კი ვიცი რომ არაფერი არ მომხდარა, მაგრამ ეგრე რა. ეხლა რო უფრო არაფერი არა გვაქვს, ეგ თუ იცი შენ? აუ თედოი, დევიბენი ბიჭო, რაღაცნაირად. ო, ბიჭო, მეჩე. რას ქვია, არაფერი არა გვაქვს, არაფერი ლაბარაკია მაგი? ამოშაქრე ბიჭო. რაგა? მარო და დედა ჩემი რო დავტოვე ჩემთან. ო, დაიხოცნი? არა, არა, გაჭედი. უკანა გზაზე რო მოვდიოდი, პრინცეპი გადაბრუნდა და თელი არყები დაინტო. რა სამბიჭო? ბიჭო! რა? რა შეგვი? ბიჭო, არ გადარჩა არაფერი ბიჭო, ხოლმე დაიმ პრა. ორი ბოთლი ცარა გადარჩა, თედო. მეიცა კაცო ერთი, რა ორი ბოთლი. ხო ბიჭო. მოკლავს ბიჭო, ვახოია მოკლავს ბიჭო. ვახოია ზვინდაზე ბიჭო, რელელები მოკლავენ ბიჭო. ეგე? გეუნები ისტორია მეორდება, მაგრამ დეჟა უმაქ ნაღადათა.
რა ისტორია ბიჭო? რაგო ბიჭო, ჩვენი ძინავრები რომ წააგებდნენ ხოლმე სპარსელებთან და მე ხო ხოცავდნენ ჩვენ ბიჭებსა. ეუნები აიმაი მიაკლავეს სადღაც რა. მე რა შოში ვარ ბიჭო? რაგო კაცოში. ამ რა მოუტრიალა ბიჭო, ისრაელები და ჩემთან აგინდა ბიჭო? მე რა ბიჭო, იმ ტრეილერში ვინ ჩააწყო ბუთლებს? ო, ისებმა. როგორ გადარჩია კაცხე რა, ესე იგი შენ აღწდება სიკვდილი. აუ რა უკთან ბიჭო, მართლა მომკლავა შენ იცინე ბიჭო. მიხოია მეუნებს დავაუ ბიჭო რა. მახოია სიმწუს მინდა ეცა, შუ ირანელები მომკლავან ბიჭო. ოღო რა ირანელებიც აქ. ვინა, ირი ხარ რა უნდა. ამოი ხვალი პაპიჩების. აჰა. ვინა? აუ ბიჭო. მახოია, აბი ხო გადამაყოლა ბიჭო. ხო გადამაყოლა, ამ 9 მილიონ დოლარს ბიჭო, ეგ ვინ არის ეგ? რამდენს? რამდენ ბიჭო? დოლარი თუ? ო! აკი 50000 საო და 500 ლარი შენიაო. საცხა მასია, მაგრამ მე მერია, ეყობა რაღაცაში, მაგრამ მასია რაღაც. აუ ბიჭო. რაღაც მე ვერა ვარ რაღაც. რაღაც გული მეტკინა ბიჭო რაღაცნაირად. რა, გაბლე ხوار. არ მინდა, წამოწევი ქანე ოთახში. სა წამოწევი რა შე ბიჭო, ცოცხალი არა ვინ დაგვიტო ეხლა, შავიხედო დავათვალიერო იქაურობა. აუ წამოწევი ეხლაწევი რა. წამოწეგი. ვერა ვარ რაღაც, კარგად გამიგეთ რა. აი, ხედავ, გაგი, თუ გამიშვით რა. მინდი, ო, მარჯვნივ დაწერე. აუ ბიჭო რა. რატა გათენდა რა იყო ეგ და? დამინდოდა ბიჭო რა იყო რა. ეს ბიჭო, ხლად ვარ საქმე მოიჩი. ვინა რა ვინდო? ვახო, მე რა ვიცი, ვინ არის ვახო, რა ვიცი. თარჯიმანი არისო, ვირანელებთანაო, ეგრე. ეგ თარჯიმანია და უპასუხე თუ გინდა, ეგ ახლა. მე უპასუხეთ მაგ დედაცუთა ჩვენ გაგვიმარჯვე, კარგად ვიყოთ. საკვანი ვასწავლე, თუ რა მოიდეს, თუ არა და კარგა იყოს რა. ეგრე იყო. როგორ გადამკიდე ვიღაცა გიჟი როიცო. რა გავქნა ხა, რა გავაკეთო? ოიმე. რავწეს გუახლა თავი საწებით. იმე დედა, ოიმე დედა, და შენი დედა და ოი შენი დედა. მანაც რატომისა ტელეფონის ნომერი მანაც. რა მინდოდ ახანე ბიჭო, სამ უნდა მოხდე, რატომ უნდა მოხდე ახან? ოიმე დედა. ოიმე დედა. მომკლავენ. მომკლავენ 100%-იანი მომკლავენ, ხო იცი? დასვენებული მაინც მოხდები. დასვენებული მაინც მოხდები. განწირული ხარ და განწირული ხარ. მოხდები გასვენებული. მინდა თქვენი რა მინდა და ახან? ვაი მე დედა. ვაი მე კიზოა შედი დედა. ბიჭო თედო. გამაგებინე ჯო, იი პრინციპი რომ ამაყირავე და მიაყოლე აყიბოთლების ზედა და გამაცხადეს უხოისაკუნი, რა გოჩველება ჩვენ ამდე ხალხს. ო, ნეტა ერთი შენ არა. 4 პირი ცოლშვილი გამოიცვალე იმათ არ გადავყოლი ლوارზე და ეხლა ტრაილერი გული თვით მოიკლამ თავ ზუსტად. მაგარი ეუნები მე ზუსტად, აი ჯო. მოგეში, ხო იცი დაზღვეული მქონდა ეგა. ო, ო, დაზღვეული იყო და ყველა ფერ არაზღაურებს დაზღურვა. ო, ხო, თან ეგეთიც არაფერი არ აჭირს, მაგრამ პრობლემა არ არის. ეგ ტრაილერია თუ პრინცები გასაგებია, მაგრამ არაყი ბიჯო, არაყი. ო, არაყის დაზღვეული ეკნებოდათ, მაგრამ ვინ გადაატანინებდა საზღვარზე, კაცო? ეკნებოდათ? აუცილებლად. ო, და გაუმარჯვე დაზღვევასა. გაუმარჯვე. შამო, შამო, ღია, აგე მოიდაგონი, აგე სადაზღვევო აგეთი. ია. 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 ნაუ. ლაუ მე რა ვიცი რა ვიცი ვინა ჯატო ხარი ხა ვინა რა ვინა რო არ ვიცი ვიცი ანდა
რა ხდება? რა ხდებოდე? დილიდან უბერავ თქა ჩვენავ სავ ძრებით მე და ჩემი ცოლი ძმა. შენ ვინახარ მიფუილე ფაქა ოჯახში, ა? სადაზღო აგენტი თუ ხარ, ე ვინ უსაუბრება? იურო აკრა. ხაჩამ პაპირუს. მე გადავები. აჰა, გასაგები. აი აგენ რო აკეთებ და აგენ გასქურის ანთების ამბავია. გეუნე რა ანთებთო. ო, ეგარ გადავიხდი, ჯიგარო, გადავიხდი, რა პრობლემა? დღეს ავშავთ მე და ჩემი ცოლი ძმა ხოლმე გადავიხდი. იკასატორო, ჯიგარო, ვისი ბიჭი ხარ, ნობუ? ა! არ გაჩემხედი ბიჭო. იღო, ბრმა ვარ თუ რა ხედავ, თუ რა შეასაკრე. მოიჭია. აჰა! ინკასატორს გევარ ბიჭო. მე არ ღალაშენა. მავინა ხარ აგინა. და? იქნება მოგვითხრა. სად არის? გიზო. ო მაგ დედა კი ვატირე. მე რავი სად არის? რავი გიზო, რავი გიზო. მე ვარ, მიხო ეს არის თედო. ჩვენ რავი გიზო? ჩემ დარეკის რატო არ პასუხობს გამაგებინეთ? გადაეცით. მოუყედე. ო აი შენ გადაეცი იმ იზოს. ჩემ დარეკილს უპასუხოს, თორე იმ ბოთლებს, არყის ბოთლებს გადავალეწავ თავზე. ე! დაკი გუიადა ჯიგარო, უთხარი დედო. რა გაი გადავალეწამ ბიჭო? დალეწილია უკვე. ჰო, ყველაფერი. მაიტა ეგე ვინო დაასხი და დალე ჩვენ რა იგვეჭიმები? ჰო, ე! მაიცა, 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 მაიცა. ო. რა ბოთლებიაო დალეწილიო? ჩემ ტავარზე ბაზრობთ თო? სად არის მეთქი ეს გიზო? არ ჩემი ტავარი სად არის? მაიხედე შვილო, ძმაო, ნათისაო, მეზობელო, კაცო, სუდა თავი ორივე, კაცო, სუდა. ო, ვინ ორივეა ბიჭო? ტრეილერი სადა გიზოც? გიზო გიდია ბიჭო, ჩემი ტავარი სად არის, რაჭი? არა ყვიშინა. მოკლეთა პრინცეპკა მამი ცურდა და დაიმტრა არტი ბოთლები დაიმტრა. ო რა დაიმტრა. ხდება რა. რა არტი ბოთლები ბიჭო? რი არტი ბოთლები დაიმტრა? თქვენ ცოტა შემომხედეთ ორივე მკარნა. ეხლა მე ჩხუინან არ გადამივარ. სად არის ჩემი ტავარი? ან ის სად არის? თუ მაიკა ჩამოყალიბდი რა შეძე ვიძეძე რა გინდა ეჯო რაღაც გავრკვევი არ შემახა რა გინდა შუნო გავაგებინე დაწყალდი ეგრე გითხარი რა ვი ხო უთხარი დაიმტრა მეთქი და თქვენ სიქო არა გაქვთ ბიჭო ჰა შენ ახლა ცოტა წესია თიყავი აი ჩემ ოჯახში რაღაც მაგვილწების სიტყვი გული თუ ნაიტერები მიქნია? მე მიგიქნია ბიჭო. ა და რო არიცი შვილო, ბალღო, მეზობელო, ცოტა წესია და გამამტყურამი შენა. გაიგე? რა უნდა გამოხტყო? ა? რა უნდა გამოხტყო ბიჭო? მიხო? აბა მიცხარი. მიხო? კარგი ბიჭო, ხო ხედა მკაცი იგრა და ცა ნერვიულო. ძელი ამიში ბიჭო. ხო და დაიცა გეტყვი კაცო, დაიცა. ტრაილერი რო არის, ტრაილერი, აი პრინცეპკა რო აქვს, უკან ამის აბომელი რო აქვს. ხო იცი პრინცეპკა, ხო? ო მე. ხო და აგე ის ეგე წვილანთ პავაროტში ამამიბრუნდა. მოკინული იყო და ო. აი ეგრე სულ ხევში ჩაცვიდა შენი ბოთლები. მაგრამ რა განერვიულებს შეგაიგოს, დაზღვეული ხო გააკ? ვის დამიზღვდა ბიჭო კონტრაბანდა შენ? ვინ ვინ დამიზღვდა? მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ! ო ო ო
ვინ დამიძღოდა კონტრაქტს? აბა მე საიდან უნდა ვიცოდე, აბა. აბა ვინ უნდა იცოდეს? არ ვიცი. სად არის აფერისტი? სად არის? რომელი? უბრალოდ. აა. აი, ხარ უთახში. იქ. ოი, ხარ. დამიჭირე. დამია, ბიჭო. გელოდებოდი, ბიჭო, ჩამძინებია მაგის დადავატირე, სასწაული არ არის? შენგაცე, ბიჭო, და ვირერელებს პასუხს. ვახო, მე ისა, ბიჭო, გაჩერდი ერთი წამი. მე ისა, ბიჭო, მე ისა. რა იყო, ბიჭო, შეიძლება მაგ პასუხი, კაცო? პასუხი კი არა, სად არის ჩემი ტავარი, ბიჭო? არა მაგ პასუხი. 2 საათს გაძლევ. ან იმარაყს გაჩითავ, ან 9 მილიონს მოძლავ. გაიგე, ბიჭო? ბიჭო. ამაჟო რა იყო მესამე გზა დამიტოვე რაღაცა ორი რა არის ბიჭო მამას უყური აი ტრიე წამოიტრიე გაჩერდი ბიჭო დამადი მეთქი ბიჭო დამადი ამაჟო გაეტრიე გარეთ ამაჟო რა იყო ახლა დამადი ახლა რა იყო გაი გაი მე აი მახონა გადაჭიქი აი როგორ ლეკვი დავათრი? დალევ რა მის? დამისხე ბიჭო. რა დალევ ბიჭო გაჩერდი? თქვენ კიდე აზიარ ხართ, რა შარში ვართ? ჯუ, შენ მაინც დაგისხავ, მიტინი ხო არ არის ორატორი ვიწრო ლაპარაკი. დამისხი. მაგარ შარში ვართ, მაგარ. თქვენ აზიარ ხართ, რა ხალხთან გვაქვს საქმე? აუ. ტიტუ. წვეთი წყალი არა აქ როის? ირანელი მაფიოზები არიან, სერიოზული ხალხია. თუ მოგვაგნეს, დედა გვაქვს ნათირები. დედა შემის. ორი ჯიპი წამოსულა. შეიძლება წუთი წუთზე აქ იყო. მე გიზოია შედი. კარგი, ბიჭო, კარგი, ჯერ ხვრავიდან მომკოდა, რა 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 იყო, რა მოგივიდა, კაცო. მიხო! აკანა დამოგდება, ვინმე მოგდე პირველი სადა შენ? კი, ნამდვილად. სანამ ისინი გაგივსებენ მაგ დაფეხილ თავს ტყუები მე გაგიხრით დაიცა ძმაო დაიცა მაგარი გადარჩენილები ვარ ჯო კიდე გაიე პატუჩებულო იარაღი არ ჩაიტანე თიქა ბიჭო თორე ფხიზლები რო ეგეთები არიან ალბათ ნასვამები დაეხოცავდნენ წამწუმში თქვენ მე რა შუაში ვარ თავისით გადატრიალდა ის პრინცეპკა და მე რა ძალათ მინდოდა გადატრიალდა რა პრინცეპკა ოპოზიციაში ხავს გადატრიალდნენ აა არა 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 აი მაგ ვიღაცა მაიტა სურათი გადაუღეთ გარჩინებულზე რომ სამახსოვროდ დაგჭე რა ვიდეო მაგარ შარში ვართ მეთქი გეუბნები და თქვენ აქ გადაოთ თო თუ მოგვაგინეს დაგხურიტავე ბიჭო აქ კუცავე და შეჭამენ გაიგე ბიჭო, აა ჩაბაგრია საქმე. მაგათ რამე ყوارე შეიძლება თაკა. ა? მაგათ ვაიციან ვინ არ მესაერთო თაკა? შენ იცები მისი შვილი შვილი ვარ კაცო? ჩემი პაპი პაპი პაპა. მაგათა ირანელებსა. წამაჩავდა ხოლმე ხვალზე და როგორ წვაცა ეგრია ტრიალებსა ზედა. ო. ერთი ორჯერ შაბას შემოუთლია რომ ჩვენგან გადმოდიო გაიგე შენა. მიდიოდა შობელძალი, კარგა უხდიდე თქვა. მაგრამ ბაბო ჩემა გააჩერა. გააჩერა. საერთოდ გადაერეკე და დაიბარე მარტყოფი ველზე. მე მანამდე ხმარავლესავ დედა იუტირე მაგათა. და ასე ვიჯუ გაშაკე. კარგი. ო. დაურეკავ და მაგრა ჩაიჯვავენ და გააჯვავენ. რეკავს. ვიგენია დიახ შენ უპასუხე შენ ისე უპასუხე ძმაო შაუბოდი აღარ აცალე ალო მერაბაკი ედა გავგებელია მერაბა გავუგიათო აინან უხდი რაკა
გადი ბიჭო რას მიყურებ რა გადი დაკედა და მაგაბარა გეთხავ შე რა იგავიგებ თუ იქნები იქნები არაფერი გავდივართ ო კარგი ო კარგი რო გავაერთნოთ აი, აი, დავიდა. დახოცავ, ბიჭო. დახოცავ, სამივეს მოყვავე, ბიჭო, დახოცავ, სამივეს. ჩვენ რათა? ჩვენ ახალ მოსაკლავ. შენი გაჭარხულია ეგ საქმე. მე თვითონ მოსაკლავ. შეიძლება ეგოთები, მე ვარ მოსაკლავ, მიდი, ო. დაო, რა თქვი რამდენი საიქო? სამშობლობა, ხახა, დავიდეთ, სამშობლობა. ის სამშობლობა აქვს. ერთი ნული რომ აკელდა, 500000 ნაცვლად რო 50000 იყვი. ჯერ მარტო ეგე მაგით ვინახარ მოსაკლავად. უკანე ხო? მოკანე, მე შე მოკანე. მე შე მოკანე. მე იმა მოკლავ და მე თუ დაჭა, მე რა მიდი? მე იარა იმა დავიმატო, მიდი. მე დაჭა ხო? აი, დიდი ხერხი მე ხარში. მე არ მოკრამ. შე სიკტილი ღირსიც არა. თუმარი ხარ და რა უკუთორი. და შეღვათია. შენ არ მოკლავ. ესაც არ მოკლავ. ისიც არ მოკლავ, მაგრამ ისინანელი ბიჭო, ისიც არ მოკლავ ბიჭო. მოკლავ ისინანელი. ისინი თუ აბრი ხალხი ისი კიდა კადამზე უშია, თამდა კიდა ადამიანზე ერთეგია, მაგარი ხოლა. არა ბიჭო. მე გონი რომ დახოცვით, არ დახოცამი. გათა. შეიძლება კარგა გაბოლოს, მაგათ გაროს გვაიციან. გამოსვა მე. ზაფე მოჩი მიკომრეთ მიტყობა. მაგრამ მაგერო მე ხარ ხარ ცენტრ ეტყობა შენ. ვაი ნე ბიჭო. ვახო იცი. რა ხერია ბიჭო? სამდენი ხალხი ხო ცი მაგას მოული? ამისი დათვალა და როერია რაღაცა ისო მე ბიჭო. უეგისავე უეგისა მომცა ბიჭო. ვის არ მამითარი ხოლმე რაღაც. შენ რას მოგითხო ბიჭო? რას მიეცი მისამართ ეგ ბლოზგური რიგებო რა? რატომ მიეცი ეს მისამართი? რატომ მიყვა დეგანო? შენა ბიჭო ყოველას ხარო. აი მე ვიმი და ჩერეს ფუშე. ჰა. შენა. ვიცაღა მაიყანო სახლში. სუ შარში ვარ გახმული ბიჭო. იბოზებისა. აი მე ხარ ბოზები არა ჯობდნენ. აუ ბიჭო. ყავდი? ბარაბარა უკ. მე ჯუში და ფაი. ო საფერე ბიჭო ამ კახეთში რა მინდოდა? ეს ის ბაში ხის ბაში რა ფინოდა ბიჭო? ვაი მე ბიჭო, ვაი მე რომელი ბაშია ჩუკიმევა? საქართველოსი არიან უკვე. GPS-ით მომძებნეს. არ დაგვინდობენ არც ერთს. დაქოცა. მოჩა. დაასხი ერთი. ხიზელი მაინც არ დავიბრიდები. მართალი ძანდები თქვენა, კაცო. ადრე როგო იყო, იცი? ქართველი კაცები ძირითადად პახმელიაზე როარ ასმევდნენ ცოლები. გულები უსკდებოდათ. ომში კიდენა ეგრე არ წავიდოდნენ სამსამი როარ ეტაკებინა თარაღი. ო და ეხლა ვატაკო ჩვენც არა, რაც არის არის მაგი დედაცვა ტელეფონის. ერთი ორს მაინც გავიყოლებ. ფიზლად არ დავიბრიდები. დედას მაინც შევაკვდები. მაიტა თუ ეგრეა საქმე რა გააქედან უნდა ეომო კაცო. გადი და გარეთ დაეხვდი კი იქნება გაგიმართლო და სულ ყველა გაიყოლო და ჩვენც გადავრჩები. ო რა თუ ისინი დაუბრიდე, მე თქვენს დაგბრიდავ. აირჩიეთ ახლა რომელი გირჩევნია? ყიზილბაშებმა დაგბრიდონ თუ პლეხანოველმა ვახუშტამა? ახლა რავი, ჯერ დაიცა კაცო. დავალიოთ და მე ვილაპარაკოთ ამაზე, კაცო. საქმეები ეკანერა უაზოსტები ბიჭო რა. ამ შეიძლება გულისთვის ახლა გაგაშტერებ თუ წამოგიხდი ფეხზე რა. და მიბრაზდები ეკანა. მოკალი მე რა უნდა მიქნა იმაზე მეტი რასაც მიცამე რა ხო და რა ჩიშრ უკვე რა უნდა გიქნა და წაგაცლი მაგ გასიებულ თავს და ეგ იქნება ჯანკაიზი ზამერე გენერალური პენსია მეკრება გავლილი თუ დაწყდა დედაცო იქნება და ვერევით
რამდენი არიანო რა თქვის? 10 არიან, 10 კმილებამდე შეიარაღებულები. აიდე დაუდინო. 10-ი თორე არ მაშინა. აბა papi, სამკაცზე გაშალე მოდივარ თქვა და. არა, 4-ზე. არა, გმოდი რომ თქვენ ვინმე დაგინდოთ იქა. არა, და რამდენი წელი შეიძლებაოდა კიდე მეცხორა სეპატიოსნად რა იქნებოდა რა. კიდე რამდენი ქალის გაბედნიერებაა მოასწერებდი რომ დამწულოდა. აჰა. მართლაი 60 ლიტრა ქამაკ დასალევი საძინებელში ერთი 200 ლიტრა მარანში 2 ტონა სიკვდილი დრო იყო ახლა მაგიდე დავადე ის ექსპერტი მაინც არ მეყიდა ამის დედავადირე ახლა ჩემ დედა მოთხუსი დედას უნდა დარჩეს მაგის მაგაზია გაფორმე დაიცა კაცო შეცეკრე გამწარე ვენეკ შობენ წაღლები არიან გეო კარგი ბიჭო კარგი კაცო ხალხი ჩვენ დასახოცად არია ეგ მამდგარი და ესენი კიდე სიდეტრებიო ბიჭებო ჩვენ სანაოდ ახლა მე რას მოგვიშანო სუფალმა ბუბული თუ აღაროს ის მიწარა და გვაღრია ნიკარა სანთელი და ნათელი არ მოგვაკლოს ფათმა ახო ვაი მე ბიჭო ვაი მე და ამინ დალია ტრება გამოცხება იცი ეგ ვიღა კაცო შეიძლება ой да арафери არ უთხრა ხო იცი ახლა სულ გაგიჟდება რა მაიტი შენჯი მოდი შევატო ცმულო ჩემ ცოლო პასუხი შვიდება გაქვთ. რაია, ამონაციცი დამჯერო. რა უნდა ვიცოდე, კაცო? არაფერი თუ ვიგრევ თქვი, შენ რო ვუხარ. ო, რაღაცა მოწყენილი ხმარ გაქვს და მოხდა რამე უკვე? რა გიდა ქალო, რა უნდა მამხტარი ყვეთი გამაგებინი, ჰა? როდის უნდა მამხტარი? აი ხრა მოხდება როგორც ვატო, აი წამი წამზე მოხდება. არ ვიცი შე რა სიძახი მაგრამ მამის მინე ახლა რა თავრეკა ვიცი? ისმენო. სოფელშიო არეულობაო. გარეთ არ გამოხვიდეთ. პოლიციამ სპეცოპერაცია ჩაატარა და ვიღაცა ირანელი ბოევიკები დაუჭერიათ. ორი ჯიპით იყვნენო შეიარაღებულებიო. დაიცა გუგუ. არი თიყვნენო რა თქვი? ორი ჯიპითაო. კმილებამდე შეიარაღებულებიო და დაუჭერიათ დედა მუტრიანათ. დაიცა კაცო. ხო, ეკაი, ხო, ხო, კაი, კაი. არ გახვიდეთ გარეთა. კაი, ყიზილბაშებს აგებხართ შენა და ჩემი ძმაც. კარკაი, კავი, კარკა. აი, აი papi. ვიცი, რომ შეიძლება ხმარებოდი მაქედან რა. გენაცვალე შეიძლება, ვიჯუ. ცხრავახვარი, რო დამარტყა ცხრაჯერ გულში. ტრიჯირაზე ცხრაჯერ წარადგენვისინებ. დევიღლები საქართველოს სიყვარულში. სასტუმოზე ერთხელ ადევიჟინებ, იხო? ეგე ნაცვალი. აბა, ჩემოგიზო. ერთი მითხარი, წეღა რასაუ ვიძახდი იქაო, რაო, რამდენი ვინო დამჩაო? 60 ლიტრა დამჩაო. ხო? ორასი მარანშიო და 2 ტონა სტარტაპშიო. ელაო როგორ დაუმახსოვრებია. თედო ძმაო, მიდი 20 ლიტრა გამაიტანე, ჯერ 20 ლიტრი დავიწყო. რა 20 ლიტრა, რის 20 ლიტრა გაგიჟდი, გვიბრიდებით ახლა. აი, ვიბრიდები. გასტუმრობთ. დაუჭერნიათ. ვინ დაუჭერნიათ, კაცო? ვინა დაიყიზილბაშები, კაცო? ჩემა მარო დამირეკა. აი როგორც ამან აღწერა, ზუსტად ეგეთი ხალხი დაუჭერდიათ. რას? მარო ვინ არის? ე, ჩემი ცოლია, რაც აქვია ვინ არის? ამის და. რაც ბიჭო, მაროია, ბიჭო, მაროია. ბიჭო! სტრაფუ, მაიხედი აქეთ. კურიერში ყოფილა, რაც აქვია მარო რაიცის. პირდაპირ უჩვენებიათ 10-ი ზუსტად ეგეთები წაწოლილები ძირსა დაუჭერდიათ რა. ჯო, დაუჭერდიათ მეთქი კაცო. ნაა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 ა
Happy birthday to you. Miho da Maro. Mak tedoiru aqirdebi me. Kamo mak daskona. Ek sheni kacheli balghi aruna iqoli. Jo, netalre utsodlo da egeti magairo iqo, ha? Rok tsorno da rasi zamdira. Me shamir tamdi maro magyura. Nazukivit gogo mivartvi da ekhla tortits me unda mivartva, ha? Shesho bezaro. Ამ დომის მერე სათელები ჩემთვი არ დაგინჩა და მიყოს უთე. მე 10 სერია.